გამარჯობა მეგობრებო, ვაგზელებთ ჩვენს გადაცემათა ციკლს სამეგრელოს ისტორიაზე და დღეს გთავაზობთ მეორე ნაწილს, სადაც ვაგზელებ საუბარ ზუსტად იმ წერტილიდან, სადაც შევჩერდით პირველ გადაცემის პირველ ნაწილში. კერძოდ ეს გახლავთ ძველი წელთაღრიცხვის მერვე საუკუნე. Და მინდა რომ სანამ უშუალოდ მეორე ნაწილზე გადავიდოდეთ, გარკვეულწილად რეზიუმირება მოვახდინოთ პირველი ნაწილის. კიდევ ერთხელ ვთქვათ ის, რომ მერვე საუკუნით სამწუხარო დასრულდა კოლხეთის სამეფოს არსებობის პირველი პერიოდი, ანუ ეგრეთ წოდებული ძველი კოლხეთის სამეფოს პერიოდი. და ეს დაასრულეს კიმერიელებმა და სკვითებმა იმ უძარმაზარი წარმოუდგენლად დიდი ტალღის შემოსევით, რომელიც მაშინ მოხდა, და მან ამ შემოსევამ დააზარალა არამხოლოდ შედარებით პატარა სახელმწიფოები, კოლხეთის მსგავსი სახელმწიფოები, არამედ დააზარალა თვით ასურეთიც, ურარტუც და ძლევამოსილი ასურეთიც. ამის გამო შესაბამისად, როგორც გითხარით, პრაქტიკულად არსებობა შეწყვიტა კოლხეთის სამეფომ და მას გარკვეული დრო დასჭირდა შემდეგ რეაბილიტაციისთვის, ანუ სამეფოს აღდგენისთვის და ცხოვრების გაგრძელებისთვის. აქვე მინდა გავაკეთო კიდევ ერთხელ განმარტება იმის თაობაზე, რამ იმ საკითხთან დაკავშირებით, რასაც ჰქვია წყაროების სიმწირის საკითხი და რამაც გამოიწვია გარკვეული გაუგებრობა მაყურებელში, როგორც კომენტარებიდან მივხვდი. და კიდევ ერთხელ განმარტავ, რომ კოლხეთის შესახებ ინფორმაცია, ტევადი ინფორმაცია არის მოცემული კლასიკურ ავტორებთან, ანუ ძველ ბერძენ და რომაელ ავტორებთან. ძალიან კარგი წყაროები არის ბერძენი და რომაელი ისტორიკოსები და სხვა შორის არამხოლოდ ისტორიკოსები, არამედ სამხედრო და სახელმწიფო მოღვაწეები იმდროინდელი, რომლებიც რომელთა ბევრი მათგანი პირადად სტუმრობდა და მოგზაურობდა კიდეც კოლხეთში და შესაბამისად თვითმხილველია ძველი კოლხური სამეფოსი, სამეფოში არსებული ცხოვრების წესის, ყოველდღიურობის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს წყაროები იქნება, ეს დაუშვათ იგივე სტრაბონი, ქსენოფონტე, არიანე, ზოსიმუსი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ესენი არის უძვირფასესი წყაროები. რა თქმა უნდა, არ გამოვტოვებდა ვიტყვი ასევე ჰეროდოტესაც, რომელიც მოგახსენებათ ითვლება ისტორიის მამად, პირველი ფაქტიურად ისტორიკოსი, ასე ვთქვათ, პროფესიონალი ისტორიკოსი მსოფლიო ისტორიაში, გახლავთ ჰეროდოტე, და მოგახსენებათ მისი ძალიან ცნობილი და უცნაური თეორია კოლხთა წარმოშობის შესახებ, რომ კოლხები თითქოს იყვნენ ეგვიპტელთა შთამომავალნი, რაც მოგვიანებით არ დადასტურდა. ამიტომ მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ბევრი წყარო არსებობს, წერილობითი წყაროები კოლხეთის სამეფოს არსებობის შესახებ, ბევრი მატერიალური მასალაც არის აღმოჩენილი, განსაკუთრებით ვანის ნაქალაქარის გათხრების შემდეგ. მაგრამ მინდა ხაზი გაუსვა და კიდევ ერთხელ განგიმარტოთ, თუ რაზე მქონდა წუხილი და რატომ ვამბობ, რომ კოლხეთის ისტორია არ არის სათანადო შესწავლილი და არა გვაქვს სათანადო არც წერილობითი მასალა და არც მითუმეტეს ნივთიერი მასალა აღნიშნულთან დაკავშირებით. მე საუბრო პერიოდზე, რომელიც უშუალოდ კოლხეთის დაარსებას ეხება, ანუ მე ვლაპარაკობ იმ პერიოდზე, როდესაც კოლხეთის სამეფო იქმნებოდა, ან ახალშექმნილი იყო. ეს არის დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის ყველაზე მცირე მე-15 საუკუნე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს მონაცემები კოლხეთის ტერიტორიაზე, დღევანდელი სამეგრელოს ტერიტორიაზე, შეუსწავლელი, ბოლომდე შეუსწავლელი და ბოლომდე აუთვისებელი არქეოლოგიური ადგილები კოლხეთის ტერიტორიაზე და კერძოდ დღევანდელი სამეგრელოს ტერიტორიაზე, სადაც არსებობს მონაცემები, რომ ეს ადგილები ინახავს ინფორმაციას, რომელიც შეიძლება დათარიღდეს
ძველი წელთაღრიცხვის 25 საუკუნით. არ მეშლება მეგობრებო, ლაპარაკობ არა ზღაპარს და რაღაც სიზმარს კი არ გიყვებით, გიყვებით ნამდვილ მონაცემებს, სავარაუდო მონაცემებს, რომელიც პროფესიონალი არქეოლოგების მიერ არის მოწოდებული, პირადად ჩემთვის, რომ საცდელი, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული დაზვერვითი გათხრების წარმოების დროს, როდესაც ჩავიდნენ ყველაზე ღრმა ფენაში კონკრეტულ ადგილას სამეგრელოში, იქ აღმოჩენილი, ასე ვთქვათ, ნივთიერი მასალა, რაც ძალიან ისეთი იყო მცირე სამუშაოების წარმოების დროს იყო, ასე ვთქვათ, აღმოჩენილი, როგორც გითხარი, დაზვერვითი სამუშაოს დროს, დათარიღდა ძველი წელთაღრიცხვის 25 საუკუნით. ხოლო ყველაზე მაღალ ფენაში, ანუ მიწიდან ყველაზე ესე ვთქვათ, როგორ გითხრათ, აი ყველაზე თხლა მცირე გათხრის შედეგად დაუშვათ სადღაც 81 მეტრის სიმაღლეზე რო გათხრის შედეგად აღმოჩენილი იქნა ძველი წელთაღრიცხვის 5 საუკუნით დათარიღებული ნივთიერი მასალა. ეს ნიშნავს რას? ეს ნიშნავს იმას, რომ ნამდვილი ფართომასშტაბიანი გათხრების წარმოების შემთხვევაში ამ ადგილას შეიძლება და ბევრია ასეთი ადგილი გარწმუნებთ და ეს არ არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ რაღაც ჩემი ბოდვითი იდეა ან რაღაც ესეთი სურვილი, არამედ მე ვლაპარაკობ მხოლოდ და მხოლოდ ფაქტებზე დაყრდნობით, იმ ფაქტებთან დაკავშირებით, რომელი ფაქტების შესახებაც ჩემთვის გახდა ცნობილი. ასეთი ადგილები არის ბევრი სამეგრელოში და შესაბამისად იქ შეიძლება აღმოჩნდეს ძალიან მნიშვნელოვანი და ღირებული მასალა. შეიძლება 25 ძველი წელთაღრიცხვის 25 საუკუნეში კოლხეთის ტერიტორიაზე როგორც ასეთი სახელმწიფო არ არსებობდა და სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი არ არსებობდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენ მივაგნებთ წინარე სახელმწიფოებრივი ცხოვრების კვალს და წინარე ქართველური, ანუ წინარე იბეროკოლხური ტომების საცხოვრის მათი ცხოვრების ადგილს. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, მეგობრებო, და ზუსტად ამას ვლაპარაკობ, რომ ასეთი სიძველის შემცველი არქეოლოგიური მასალა არ გაგვაჩნია, ანუ კოლხეთის, ძველი კოლხეთის არსებობის პერიოდის არქეოლოგიური მასალა თითქმის არ გაგვაჩნია, არის ძალიან ცოტა და არის სხვათაშორის ბოლო წლებში აღმოჩენილი ზუგდიდის ტერიტორიაზე, კერძოდ ცაიშის ტერიტორიაზე მაგალითად, სადაც აღმოჩენილი იქნა ძველი წელთაღრიცხვის მე-17 საუკუნეებით დათარიღებული ოქროს ნაკეთობები, ძალიან მაღალი ღირებულებითი ტექნოლოგიით დამზადებული ნაკეთობები, რაც კიდევ ერთხელ მიუთითებს იმ ფაქტს, რომ ძველი წელთაღრიცხვის მე-8 საუკუნეში, ანუ ჯერ კიდევ ძველი სამეფოს, კოლხეთის ძველი სამეფოს არსებობის პერიოდში ნამდვილად მზადდებოდა მაღალი ტექნოლოგიით ძვირფასეულობა, სამკაულები და დასტურდება ის, რომ სწორედ როგორც არსებობს წერილობით მონაცემები ამის შესახებ, რომ მე-8 საუკუნეში კოლხეთმა თავისი განვითარების ერთ-ერთ უმაღლეს საფეხურს მიაღწია. ჩვენ ვიცით, რომ როგორც წინა გადაცემაში გითხარით, რომ კოლხეთი იყო გაძლიერებული ყველა მიმართულებით, როგორც კულტურული, ეკონომიკური თვალსაზრისით, ასევე რა თქმა უნდა სამხედრო თვალსაზრისით და ამიტომაც დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 750 წლისთვის, ანუ მე-8 საუკუნის შუა წლებში მან მოახერხა და დაიპყრო დიაოხი. შესაბამისად და შემოიერთა მთლიანად დიაოხის მიწები და კიდევ ერთხელ გახსენებთ, რომ დიაოხი ეს არის მეორე ქართველური იბეროკოლხური ტომების მიერ შექმნილი სახელმწიფოებრივი წარმონაქმნი, რომელიც მდებარეობდა კოლხეთის სამხრეთ-დასავლეთით და შესაბამისად ის იქნა ინკორპორირებული კოლხეთის სამეფოში. იმდენად ძლიერი იყო იმ პერიოდისთვის კოლხეთი და ის წინააღმდეგობას უწევდა ასევე ორ ძალიან დიდ მეტოქეს, ურარტუსა და ასურეთს, რომლებმაც მას მოახერხეს, მაგალითად ურარტუ მოახერხა და რამდენიმე პროვინცია, კოლხური ძირძველი პროვინციები ჩამოაჭრა კოლხეთს, მაგრამ მიუხედავად ამისა კოლხეთი შეძლებდა ამ პრობლემების დაძლევას, რომ არა ის საერთო უბედურება, რომელიც
არამხოლოდ კოლხეთს, არამედ და არამხოლოდ კავკასიას, არამედ მთელს ახლო აღმოსავლეთს, მთელ შუა მდინარეს დაატყდა თავზე კიმერიელებისა და სკვითების შემოსევის სახით. კიმერიელებმა და სკვითებმა მოიტანეს ის, რომ ასურეთის და ურარტუც დაამარცხეს, ანუ ისინი დაასუსტეს, მათი იმპერიები დაშალეს და შესაბამისად აღზევდა ამ ყველაფრის შემდეგ აღზევდა უკვე ირანი. და სწორედ ახლა გადავდივართ ჩვენ მეორე ნაწილზე, შემდგომ გაგრძელებაზე, ანუ როგორ გრძელდება ძველი კოლხეთის ცხოვრება, ანუ კოლხეთის სამეფოს მეორე პერიოდი, ეს არის უკვე მერვე საუკუნის შემდგომი პერიოდი და მერვე საუკუნის შემდგომ პერიოდში არის, რა თქმა უნდა, წინსვლაც, არის სახელმწიფოებრიობის აღდგენა, გაგრძელება სახელმწიფოებრიობის და არის სხვათა შორის ამ პერიოდიდან გაღრმავება ბერძნებთან, განსაკუთრებით და არამხოლოდ ბერძნებთან, არამედ ახლო აღმოსავლეთის სახელმწიფოებთან ეკონომიკური ურთიერთობების. ამ ყველაფერში ძალიან ხელს უწყობდა და მთავარი ფაქტორი იყო, ასე ვთქვათ, კოლხეთისთვის შავი ზღვა. სწორედ სავარაუდოდ ძველი წელთაღრიცხვის მერვე მეექვსე საუკუნეებია ის თარიღები, როდესაც შემოდიან ბერძნები კოლხეთის ტერიტორიაზე, ბერძენი კოლონისტები და არსებენ მიყოლებით მთელი კოლხეთის შავი ზღვის სანაპირო ზოლზე ქალაქ სახელმწიფოებს. ამას რა თქმა უნდა ექნება, ამის მიზეზი რა თქმა უნდა იქნებოდა ის ფაქტორი, რომ ამ დროისთვის კოლხეთი იყო დასუსტებული, სახელმწიფოებრიობა იყო შესუსტებული, მისი თავდაცვის უნარიანობაც იყო შესუსტებული კიმერიელების და სკვითების ცნობილი შემოსევების გამო და ეტყობა, როდესაც უკვე ამ დიდმა ტალღამ ჩაიარა და მშვიდობიანობა დადგა, ამით ისარგებლეს ბერძნებმა და ისინი მათ დაიწყეს, ასე ვთქვათ, კოლხეთის სანაპირო ზოლის, შავი ზღვის სანაპირო ზოლის ათვისება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ ფაქტით არაფერი განსაკუთრებული ცუდი და განსაკუთრებული სავალალო კოლხეთისთვის და შესაბამისად საქართველოსთვის არ მომხდარა, ვინაიდან ამ ქალაქ სახელმწიფოების გაჩენამ და ეს ქალაქ სახელმწიფოები ჩვენ შეგვიძლია გავიმეოროთ, ეს არის მაგალითად გიენოსი, ოჩამჩირესთან ეს არის დიოსკურია, შემდეგ მოგვიანებით სებასტოპოლისაც წოდებული სოხუმთან ახლოს, ეს არის პიტიუნტი ბიჭვინთასთან და ეს არის ფაზისი, კოლხური ქალაქი იყო თავიდანვე და ოდითგანვე, მაგრამ ფაზისი შემოსახდნენ ბერძენი კოლონისტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე აფსაროსი შეგვიძლია დავასახელოთ გონიოსთან ბათუმში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამ შემოსახლებამ, ასე ვთქვათ, ბერძნული კოლონიების დაარსებამ არ მოიტანა ნეგატიური შედეგი, ამან პირიქით მოიტანა პოზიტიური შედეგი. ეს შეიძლება დაახლოებით შევადაროთ შუა საუკუნეებში, კერძოდ განსაკუთრებით ლევან მეორეს დადიანის მმართველობის ეპოქაში, სამეგრელოში, ოდიშის სამთავროში, სხვადასხვა იტალიური, ასე ვთქვათ, კოლონიების დაარსება, სადაც მოდიოდნენ მაგალითად ვენეციელები, მოდიოდნენ სხვადასხვა ქალაქებიდან, მოგესენებათ, მაშინ ეს ქალაქები, იტალიური ქალაქები, ცალკე ქალაქ რესპუბლიკები იყო, ანუ ცალკე სახელმწიფოები იყო ფაქტიურად, და ისინი ქმნიდნენ მანუფაქტურებს, ანუ მცირე ზომის, ასე ვთქვათ, მიკროკოლონიები, ასე რომ ვთქვათ, იქმნებოდა იტალიური მიკროკოლონიები ოდიშის ტერიტორიაზე. დაახლოებით ესეთი რაღაცა მოხდა კოლხეთის შემთხვევაში, თუმცა მასშტაბი იყო, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო დიდი. და ამ კოლონისტურმა პოლიტიკამ, ანუ ბერძნების პოლიტიკამ, ბერძნების შემოსახლებამ მოიტანა, რა თქმა უნდა, ეს საბოლოო ჯამში სასურველი არ არის, როდესაც ქვეყნის დასუსტების გამო უცხოელი შემოდის, სახდება იქ ქალაქს აშენებს, რაღაცა ძლიერდება, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა, ამას ჰქონდა ორმაგი დატვირთვა, ანუ კარგიც და ცუდიც, და კარგი იყო ჩემი აზრით ბევრად მეტი, იმიტომ რომ ამან ჯერ ერთი მოხდა კულტურული დაახლოება კოლხებსა და ბერძნებს შორის, შემდეგ მოხდა
შესაბამისად კულტურული ურთიერთგაცვლა და ეს ურთიერთგაცვლა ჩვენ ვიცით რომ არაკლდათ ბერძნებს და კოლხებს უძველესი დროიდან მოყოლებული და ამის ანარეკლია კიდევ ერთხელ ვიმეორებ ის მითი არგონავტების შესახებ ასევე თითეული ის მითი რომელშიც მთავარი პერსონაჟები არიან კოლხი კოლხები, კოლხი კოლხური სამეფო დინასტიის წარმომადგენლები, იქნებოდა ეს იქნება აიეტი, მედეა, მედოსი, კირკე, პასიფაე თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ურთიერთობები მართლა ღრმა იყო თავიდანვე, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ პერიოდში უკვე ბერძნული ქალაქ-სახელმწიფოების, ანუ ქალაქების დაარსების პერიოდში ეს კიდევ უფრო გაღრმავდა და ამან გამოიწვია პირველ რიგში ყველაზე კარგი რაც იყო გამოიწვია ვაჭრობის გაღარმავება საბერძნეთსა და კოლხეთს შორის. ამ ყველაფერს მოყვა ის რომ მიუხედავად იმისა რომ პერიოდი იყო ძალიან ძნელი და მიუხედავად ასევე იმისა რომ მალე უკვე სადღაც ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნეებში ეს ის პერიოდია, როდესაც განსაკუთრებით არის გაძლიერებული აქემენიდური ირანი. ეს უკანასკნელი ახდენს კოლხეთის შევიწროებას და უბრალოდ კოლხეთის თავისი გავლენის ქვეშ მოქცევას. კერძოდ იმდენად, რომ მაგალითად სამხრეთ კოლხეთი, ანუ კოლხეთის სამხრეთი ნაწილი, მთლიანად მიითვისა აქემენიდურმა ირანმა და მას ის გადაიქცა ირანის მე-19 სატრაპიად, ანუ პრაქტიკულად მოხდა ამ ტერიტორიის ანექსია და ჩამოჭრა კოლხეთისთვის, ხოლო ჩრდილოეთი ნაწილი, ჩრდილოეთი კოლხეთი, ჩრდილოეთმა კოლხეთმა შეინარჩუნა დამოუკიდებლობა, მაგრამ რა თქმა უნდა, ის გახდა ირანის მოხარკე ქვეყანა, მასზე დამოკიდებული ქვეყანა. ამ ყველაფრის მიუხედავად, აქვე მინდა განმარტო, რომ ირანის, ანუ ირანული გავლენა, როგორც პოლიტიკური, ასევე კულტურული და გნებავთ დაუშვათ ეკონომიკური იყო ასევე ამ დროიდან მოყოლებული უკვე ძალიან დიდი კოლხეთში. ანუ ჩვენ თუ ზოგიერთი მე კომენტარებიდან მახსოვს, რომ ზოგიერთმა ადამიანმა დამიწუნა დაუშვათ რაღაც ირანულის მსგავსი და ირანული ტერმინის გამოყენება კოლხეთთან მიმართებაში, მაგალითად აიეტიდები ცნობილია ეს მეცნიერებაში მიღებული ასეთი ფორმა, რომ აიეტის შთამომავლებს ეწოდებათ აიეტიდები, ნუ აიატიანელები, რა თქმა უნდა შეიძლება, ანუ ქართული ვერსიით, მაგრამ იწოდება როგორც წესი აიეტიდებად და ნუ ადამიანს ძალიან გაუკვირდა ეს ამბავი და ძალიან ასე ვთქვათ, ცოტა არ იყოს ცინიკურად მომმართა, რომ ნუ როგორ შეიძლება რომ კოლხებთან დაკავშირებით აი ეს ირანიზირებული ტერმინები გამოვიყენოთ. ამასთან დაკავშირებით მინდა მე ვუპასუხე ამ ადამიანს წერილობით კომენტარში, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ ზოგადად საზოგადოების გასაგონად, რომ ირანის გავლენა, მეგობრებო, ნუ წარმოიდგენთ ისე, რომ იყო მხოლოდ და მხოლოდ აღმოსავლეთ საქართველოს და ირანს არ ქონდა ასე ვთქვათ გავლენები დასავლეთზე. Ну, ყოველას იმედი მაქვს და ვიცი რომ უმრავლესობა თქვენთანგანს ყოველ შემთხვევაში სკოლიდანაც კი გაქვთ ნასწავლი დიდი 20-წლიანი ომის შესახებ ეგრისში, რომელიც სწორედ ირანსა და ბიზანტიას შორის გავლენის გამო მოხდა, ანუ გავლენის გადანაწილებაზე შეუთანხმებლობის გამო მოხდა. ასე და ამ დროისთვის უკვე ეს მე ცოტა წინ წავედი ისტორია, ანუ პერიოდი, ეპოქა ცოტა გაუსარი, მაგრამ უკვე ამ პერიოდიდან, აქემენიდური ირანის პერიოდიდან, როდესაც ირანმა კოლხეთის სამხრეთი ნაწილის მთლიანი ანექსია მოახდინა და ჩრდილოეთი ნაწილი დაიმორჩილა როგორც მოხარკე ქვეყანა, ამ დროიდან მოყოლებული უზარმაზარია ირანის გავლენა კავკასიაში და შესაბამისად კოლხეთის სამეფოშიც და ამ სამეფოზეც. იმდენად რომ თვით რელიგიასაც კი ითვისებს კოლხეთი ირანულს და ხდება გარკვეულწილად ესე იგი მაზდეანური რელიგიის გავრცელება, ეს აისახება თუნდაც სარიტუალო ტრადიცია ჩოულებებში, მაგალითად მიცვალებულის დააკრძალვის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ.
ასე რომ ეს გავლენა იყო ძალიან დიდი. და მოკლედ მოხდა გარკვეული ჰიბრიდი, ანუ ერთი მხრივ ირანული გავლენა, მეორე მხრივ შემოსახლებული ბერძნული ბერძენი კოლონისტების გავლენა და მოხდა გარკვეულწილად ასე ვთქვათ კულტურული ჰიბრიდის წარმოება კოლხეთში, გარკვეული კულტურული ნაზავის და ეს აისახა ყველაფერზე. ეს აისახა მაგალითად კერამიკაში, ეს აისახა მაგალითად სამკაულების დამზადებაში, ტექნიკებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი, ესე იგი, ხერხი და მეთოდი, რომელსაც ჩვენ ხვდებით თუნდაც უკვე მოგვიანო ვანის ნაქალაქარის აღმოჩენებში, არის ძალიან ავთენტური, ძალიან ინდივიდუალური იმ გაგებით, რომ არის კოლხური, რომლის ანალოგიც ხშირ შემთხვევაში არ მოიძებნება არც საბერძნეთში, არც ირანში და არც რომელიმე სხვა გარშემომყოფ ქვეყანაში. ეს იმას ნიშნავს, რომ კოლხები ძალიან ნიჭიერი ხალხი იყვნენ, მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად ამხელა ზეწოლისა, ამ ორი უზარმაზარი, ასე ვთქვათ, სამყაროს მხრიდან, როგორც არის ერთი მხრივ ბერძნული სამყარო და მეორე მხრივ ირანული, სპარსული სამყარო, ანუ ახლო აღმოსავლური სამყარო, ამის მიუხედავად, როგორც ჩანს, თვითყოფადობის შენარჩუნების უნარი ჩვენ ყოველთვის გაგვაჩნდა თავიდანვე და ვცდილობდით, რომ ნებისმიერ რამეში გამოგვემჟღავნებინა ეს თვითყოფადობა. ასეთი ვითარების მიუხედავად, ანუ წარმოიდგინეთ, რომ ქვეყანა არის სპარსული გავლენის ქვეშ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ამის მიუხედავად უკვე ძველი წელთაღრიცხვის მე-6 საუკუნიდან ჩვენ გვხვდება კოლხეთში ადგილობრივი წარმოების ფული. ეს არის პირველი შემთხვევა, ისევე როგორც ბევრი რამ არის პირველად ქართული სამყაროს ისტორიაში კოლხეთიდან წამოსული, ასევე ერთ-ერთი მთავარი რამ, რაც ქართულ სამყაროში ჩვენს საქართველოს ისტორიაში პირველად გვხვდება, ეს არის ადგილობრივი კოლხური ფულის არსებობა. ეს დასტურდება შესაბამისი არქეოლოგიური აღმოჩენებით და ჩვენ ვიცით, რომ ძალიან ბევრი კოლხური ფულის ერთეული, რომელსაც მეცნიერებმა კოლხური თეთრი უწოდეს, კოლხური თეთრის ძალიან ბევრი ერთეული არის აღმოჩენილი კოლხეთის მთელ ტერიტორიაზე. ეს როგორც დაუშვათ უკიდურეს ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში, დღევანდელი აფხაზეთის ტერიტორიაზე, დღევანდელი იმ ისტორიული აფხაზეთის ტერიტორიაზე, რომელიც სოჭის და ყუბანის, უბრალოდ კრასნოდარის დანარჩენ მხარეს მოიცავს, ვიდრე ყუბანის შესართავამდე, ეს არის ასევე სამეგრელოს ტერიტორიაზე თავისთავად, აჭარის ტერიტორიაზე, გურიის ტერიტორიაზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, არამხოლოდ აქ, არამედ საქართველოს სხვა კუთხეებში, სხვა ნაწილებშიც და ასევე საზღვარგარეთ თის ქვეყნებში, კერძოდ უბრალოდ იმ ქვეყნებში, რომლებიც მაშინ ესაზღვრებოდა კოლხეთს და რომლებიც იყვნენ ძველი სამყაროს ნაწილი, იმ ტერიტორიებზეც არის აღმოჩენილი და მინდა გითხრათ, რომ არის აღმოჩენილი საკმარისზე მეტი რაოდენობით. იყო ასეთი, ამასთან დაკავშირებით ბარემ გამახსენდა და ვიტყვი ერთ ამბავს, რომელიც მოხდა დაახლოებით 70-იან თუ 80-იან წლებში სოხუმში, როდესაც ზღვაში რუსებმა აღმოაჩინეს კოლხური მონეტები დიდი რაოდენობით და ის მთლიანად, ეს მასალა იქნა გატანილი პირდაპირ რუსეთში, ანუ საქართველოში ეს მონეტები არ დარჩენილა. და სხვათა შორის ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ თუ რამე არ არის ამ ქვეყანაში განვითარებული, ერთ-ერთი მთავარი და არ არის განვითარებული საზღვაო არქეოლოგია, რომელსაც ძალიან, ჩემი აზრით, ძალიან დიდი მნიშვნელობა უნდა ენიჭებოდეს ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველოა, რომელიც არის შავიზღვისპირა ქვეყანა და რომლის შავიზღვისპირეთშიც არსებობდა ეს კოლხეთის უძველესი სახელმწიფო. იმიტომ რომ ჩვენ ფაზისი გვაქვს, ჩვენ ოჩამჩირე გვაქვს, ნუ ათალია ეხა ოკუპირებულია, ასევე გვაქვს სოხუმი იგივე მდგომარეობაში, მაგრამ არც კომუნისტების დროს
და რა თქმა უნდა ახლა შემდეგ ვინ რამს გააკეთებს გაუბედურებულ და განადგურებულ დღევანდელ აფხაზეთში, არავის არაფერი არ გაუკეთებია, უბრალოდ ერთი ფაქტი ესეთი არის გახმაურებული, როდესაც როგორც გითხარით, რუსებმა აღმოაჩინეს ძველი დიოსკურიას ტერიტორიაზე ზღვაში კოლხური ოქროს მონეტები, ის ვერცხლის მონეტები და შემდეგ ის გაიტანეს მოსკოვში ან ნუ შესაძლოა ერმიტაჟში, ხო ზუსტად მაგის მდებარეობა ჩემთვის უცნობია სამწუხაროდ. ასე რომ ეს ადგილები, კიდევ ერთხელ ვბრუნდები ამ ტკივილ თემას, ეს ადგილები არის აბსოლუტურად გამოუკლებელი. მაგალითად, ჩემი სოხუმელი მეგობარი იხსენებს დღესაც, თუ როგორ ყვინთავდნენ ბავშვობაში, სადღაც 14-15 წლის ბიჭები, როგორ ყვინთავდნენ ხოლმე ზღვის ქვეშ და იქ ნახულობდნენ უზარმაზარ ციხის გალავნის კედლებს, ათასნაირ რაღაც ნანგრევებს ნაგებობებისას პირდაპირ ზღვაში, ამ საუბარი მაქვს სოხუმის სანაპიროზე. და არავინ არ იყო ამის გამკითხავი. და რა თქმა უნდა, არც მაგის შემდეგ არის არავინ ამის გამკითხავი, არც ჩვენს კონტროლირებად ტერიტორიაზე, მაგალითად იგივე ანაკლიაში, იგივე ყულევში, იგივე ფოთში, არავინ არაფერს არ აკეთებს ამ მიმართულებით. ნუ ზღვას რო თავი დავანებოთ, მიწას ვერ ხრიანდა ხო ზღვაში ვინჩავა და ზღვის ესე მაგ სპეციფიკა, ამან აკვალანგით მუშაობას თავისი სპეციფიკა აქვს და ცოდნა უნდა და მაგას მთელი კურსების გავლა უნდა და ხა ამის გამკეთებელი ვინ არის? მე როცა ელემენტარულად მიწის თხრა ასთვის არ უნდათ ფულის გამოყოფა და არ უნდათ შესაბამისი სრულყოფილი სამუშაოების ჩატარება. მოკლედ, ასე თუ ისე მე-6 საუკუნეში მიუხედავად ასეთი ერთი მხრივ, ერთი შეხედვით პოლიტიკურად ძიმე ვითარებისა, როდესაც უზარმაზარი იმპერიის ასე ვთქვათ, ქვეშ მორჩილების ქვეშ არის კოლხეთი. კოლხეთი იწყებს ადგილობრივი ფულის წარმოებას. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ფული ახლა თუ ფულს აწარმოებ და ამ ფულით არავინ არაფერს არ იყიდის, იმიტომ რომ შენი ეკონომიკა არის ძალიან სუსტი და უბრალოდ შენი ფულის გამოყენება შესაბამისად არის უსარგებლო ადამიანისთვის, როგორც შენი ქვეყნის მოქალაქისთვის, მით უმეტეს უცხოელისთვის. ასეთ შემთხვევაში შენ ამ ფულს შეიძლება ერთხელ, ორჯერ დაუშვათ, ემისია გააკეთო, გამოუშვა ეს ფული, მაგრამ ვეღარ გააგზელებ და ეს შენი ფული, ასე ვთქვათ, გამოშვება იქნება ეკონომიკურად ძალიან, ესე იგი, სავალალო, ზარალის ზიანის მომტანი და შესაბამისად შეწყვეტ ამის გაკეთებას. მაგრამ როგორ ჩანს, კოლხეთში აღებმიცემობა, ვაჭრობა იყო კარგად განვითარებული, ჩემს მიერ უკვე დასახელებული მიზეზების გამო, იგივე ირანთან მიუხედავად ასეთი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური მორჩილებისა და პოლიტიკური, ასე ვთქვათ, სუვერენიტეტის შეზღუდვისა, ასევე ბერძნებთან, და ამან გამოიწვია, ამან გადააქცია ფაქტიურად კოლხეთი გარკვეულ ჰაბად, ანუ გარკვეულ სავაჭრო ეკონომიკურ ცენტრად კავკასიაში. სწორედ აქედან ყალიბდება, ამ დროიდან ყალიბდება საქართველო ზოგადად, როგორც კავკასიის ცენტრალური ქვეყანა. ეს ყველაფერი, ანუ დღეს რომ დღევანდელ დღესაც მიუხედავად იმისა, ჩვენ რა დონეზე ვართ დაცემულები ყველანაირად, როგორც პოლიტიკური, ისე კულტურული, ეკონომიკური თვალსაზრისით, ხო, მიუხედავად ამისა დღემდე და დღესაც საქართველო ითვლება კავკასიის ცენტრად. ეს ნიშა და აი ეს ადგილი ჩვენი სათავეს ასევე იღებს სწორედ ძველი კოლხეთიდან. სწორედ იმ დროს მოხდა გაცენტრალურება ჩვენი ქვეყნის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდა მთავარი, ასე ვთქვათ, როგორც რუსები იტყვიან, ключевая страна, ხო? აი როგორც, ესე იგი, მთავარი ქვეყანა, თუ რომელზეც თუ გექნება კონტროლი, კონტროლი გექნება მთელს რეგიონზე, ანუ მთელს კავკასიაზე. და აქედა ამ დროიდან არიწყება, უფრო სწორად, უფრო მეტად ღრმავდება ეკონომიკური ურთიერთგაცვლა და ეკონომიკური, ასე ვთქვათ, ურთიერთობები საბერძნეთთან და ღრმავდება იმ თვალსაზრისით და იმ დონეზე, რომ საქართველოდან, ანუ კოლხეთიდან საბერძნეთს გაჰქონდა თვით ისეთი სტრატეგიული მნიშვნელობის
მასალაც კი როგორიც არის მაგალითად გემთსაშენი ხეტყე. ახლა თქვენ მოგეხსენებათ რომ კოლხეთი თავიდანვე ცნობილი იყო მაგალითად თაფლის, ღვინის წარმოებით და ასე შემდეგ, ხო? ანუ აგრარული საკვებით იგივე ეს იქნებოდა, აგრარული დანიშნულების პროდუქტებით იგივე ეს იქნებოდა, ხორბალი თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ ის რომ ახლა ეს გემჩენებელი ასე ვთქვათ გემცაშენი მასალა ყოფილიყო აქ წარმოებული და გატანილი, ეს უკვე ბევრად უფრო მნიშვნელოვანი თემა არის, ძიმე მრეწველობის თემა არის, ასე ვთქვათ, ძველ მსოფლიოში. და რა თქმა უნდა გახონდათ ოქრო, რა თქმა უნდა გახონდათ რკინა, სპილენძი და ასე შემდეგ. Ну, ძალიან ფართო სპექტრი იყო, ასე ვთქვათ, ვაჭრობის. Да, ამ პერიოდში ასევე ჩვენ ვხედავთ იმას, რომ კოლხეთს მიუხედავად ასეთი ძიმე, ასე ვთქვათ, დარტყმებისა, კოლხეთს მაინც აქვს ჯერ კიდევ ერთიანი სამეფო, რომელსაც მართავს მეფე. უბრალოდ ჩვენი პრობლემა არის ის, რომ ამ მეფეთა ჩამონათვალი სრული არ არსებობს და შესაბამისად ამ იმ მეფეების შესახებაც კი რომლებიც დაუშვათ, რომლების სახელები ჩვენ ვიცით, სამწუხაროდ ძალიან მწირი ინფორმაცია არსებობს. ხშირ შემთხვევაში ბევრ მეფეზე მხოლოდ და მხოლოდ მისი სახელი ვიცით, მეტი არაფერი არ ვიცით. აი ასეთი ძიმე ვითარება გვაქვს ამ მიმართულებით ჩვენს ისტორიოგრაფიაში. ზოგიერთი მეფე, ახლა მე მგონი წინა გადაცემაშიც ვახსენე, მაგალითად აკოსი, აი იგივე აკე, ის ვიცით ერთადერთი იმით, რომ მისი გამოსახულება და ბერძნული წარწერა მის სახელ დასახელების არის შენარჩუნებული კოლხურ თეთრზე. რომ არ და მაგის გარდა არაფერი არ არსებობს. ანუ მაგის გარდა ინფორმაცია არც ძველი ბერძნების, ძველი ისტორიკოსების წერილების ნაწერებში არსად არაფერი არ ფიგურირებს ამ ადამიანის შესახებ. არა და იქ ბერძნულად აწერია მეფე აკოსი, ანუ ბასილეოს აკოს. და ახლა წარმოუდგენელია, რომ ეს უბრალოდ მიეწერათ ის, რომ მეფე არ ყოფილიყო, ხო? ეს ხო სისულელეა. აქედან გამომდინარე სუსტად აქედან გამომდინარე ბრუნდები ისევ იმ თემაში, იმ თემასთან, რომ ესე იგი ბევრი რამ მიუხედავად იმისა, რომ ამ მოგვიანო პერიოდის, ანუ მეორე პერიოდის კოლხეთის შესახებ უკვე ბევრი ინფორმაცია არის ხოლმე შემონახული ბერძენ და რომაელ ავტორებთან, მიუხედავად ამისა ჩვენ ვხედავთ, რომ აი მაგალითად ყველაზე მთავარი რაც უნდა ვიცოდეთ სახელმწიფო შესახებ, ხო, მისი მეფეების შესახებ არაფერი არ ვიცით. ძველ სახელმწიფოებზეა საუბარი, ძველ სახელმწიფოებში ძირითადად ხალხი არ ფიგურირებს, ფიგურირებენ მეფეები, ხო, და ჩვენ არაფერი არ ვიცით მათ შესახებ. აი ესეთი სიტუაცია მოკლედ და შემდეგ უკვე ეს ყველაფერი ეს ასე ვთქვათ ალექსანდრე მაკედონელის შემოსვლამ გამოსვლამ, ასე ვთქვათ, პოლიტიკურ არენაზე, ხო, კოლხეთისთვის გარკვეულწილად სასარგებლოდ, გარკვეულწილად კი არა, შეიძლება ითქვას ძალიან სასარგებლოდ იმოქმედა, იმიტომ რომ მან დაამარცხა, მოგეხსენებათ, თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ მან დაამარცხა აქემენიდური ირანი, მისი მოკავშირე არმენია და შესაბამისად ამით შვება მიეცა კოლხეთს. კოლხეთის დასუსტების და კოლხეთის სამეფოს დასასრული, ასე ვთქვათ, არის დაკავშირებული უფრო მეტად გარემო პირობების შეცვლასთან, ვიდრე ანუ კლიმატურ ცვლილებებთან, რამდენადაც ეს უცნაურად არ მოგეჩვენოთ, ვიდრე დაუშვათ დამპყრობლებთან გაუთავებელი ბრძოლის მიზეზით. ეს კლიმატურ ცვლილებებში რა იგულისხმება? დაახლოებით ძველ წელთაღრიცხვის მესამე საუკუნისთვის, ანუ მაშინ, როდესაც უკვე კოლხეთის სამეფოს არსებობა დასასრულისკენ მიდის, ეს და დასასრულისკენ რომ მიდის, ეს შემდეგ გამოჩნდება ძალიან მალე. ამ პერიოდში მოხდა ზღვის დონის მატება. Ну, რა თქმა უნდა, ეს ზღვის დონის მატება არისო ერთდროული უეცარი, ასე ვთქვათ, ფაქტი, ბუნებრივი კატაკლიზმის ფაქტი, ეს იყო ნელ-ნელა საუკუნეების განმავლობაში და ათასწლეულების განმავლობაში მოქმედებდა ეს პროცესი.
და საბოლოოდ ძველი წელთა რიცხვის დაახლოებით მესამე საუკუნისთვის მან მიაღწია თავისი ასე ვთქვათ ნეგატიური განვითარების პიკს და ამ დროს მოხდა სწორედ კოლხეთში მიწების დაჭაობება და შესაბამისად მათი პროდუქტუნარიანობის განულება, რამაც გამოიწვია კოლხეთში ეკონომიკური ვარდნა, ანუ აგრარული სექტორი ჩავარდა და ამ აგრარული სექტორის ჩავარდნამ ქვეყანაში გამოიწვია ეკონომიკური კოლაფსი. მოგეხსენებათ, რომ არათუ მაშინ დღევანდელ დღესაც კი ძალიან ბევრი ქვეყანა, ისეთი ქვეყნები განსაკუთრებით, რომლებსაც არ აქვთ მაღალი ტექნოლოგიური განვითარება, ისინი დამოკიდებულნი არიან ძირითადად აგრარულ სექტორზე, უკაცრავად აგრარულ სექტორზე. და მით უმეტეს ახლა იმ დროს წარმოიდგინეთ, ეს რამხელა მნიშვნელობის სექტორი იყო იმ პერიოდში. რა თქმა უნდა, მე არ ვამბობ იმას, რომ მხოლოდ ამან გამოიწვია კოლხეთის სამეფოს დასრულება, მაგრამ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იმისა, რომ კოლხეთში არათუ სახელმწიფოებრიობა დასრულდა, გაუქმდა, არამედ თვითონ კოლხეთიც დაეცა ეკონომიკური თვალსაზრისით და ეკონომიკის დაცემამ, როგორც წესი და როგორც ჩვენთვის ყველასთვის ცნობილია, გამოიწვია კულტურული დაცემაც. ეს ყველგან ასე ხდება, ეს ჩვენი მაგალითი, აგარ 90-იანი წლების მაგალითი არის ყველაზე ნათელი, როდესაც ეკონომიკის ვარდნამ ჩვენი კულტურაც ძირს დასცა და ჩვენ ასე ვთქვათ გავხვდა რაღაც საშოვარზე გადაგებული რაღაცა ნახევრად ველური ხალხი. ასე რომ ეს მოხდა სწორედ კოლხეთში სამწუხაროდ. ეს პროცესები განვითარდა ამ ბუნებრივი კლიმატური ცვლილებების გამო და ამან და რატო ვამბობ ახლა ამას, თქვენ მოგეხსენებათ წინა აი ცოტა ხნის წინ მე ვილაპარაკე იმაზე, თუ როგორ განვითარდა ეკონომიკურად მიუხედავად ირანული ბატონობისა, თუ როგორ განვითარდა იგივე მე-5-ე, მე-4-ე საუკუნეებში ამ პერიოდში როგორ ვითარდებოდა კოლხეთი, ხო, თავისი ფული გამოუშვა, ძალიან გაცხოველებული სავაჭრო ურთიერთობა ჰქონდა როგორც დასავლეთში, ისე აღმოსავლეთში და ძალიან ბევრ პროდუქტს, ასე ვთქვათ, ყიდიდა და ბევრ პროდუქტსაც აქეთ იღებდა ხოლმე უცხოელებისგან, აი ესეთ პროდუქტებს და ესეთ ტექნოლოგიებს, რომელიც თვითონ არ გააჩნდა, ხო? მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკულად იყო ვასალი ქვეყანა. ასევე მესამე საუკუნეში აი ეს კატასტროფა რო არ დამდგარიყო, ბუნებრივი ასე ვთქვათ პრობლემები რო არ შექმნილიყო, პონტოს სამეფომ, რომელმაც ძველი წელთაღრიცხვის 164 წელს, ანუ ძველი წელთაღრიცხვის მეორე საუკუნეში დაიპყრო კოლხეთი და ეს უშუალოდ გააკეთა, მოახდინა ცნობილმა, ძალიან მსოფლიო ისტორიაში ძალიან ცნობილმა მეფემ, მითრიდატე მე-6-ემ, იგივე მითრიდატე პონტოელმა და იგივე მითრიდატე დიდად ევპატორად წოდებულმა. ამის მიუხედავად, ამ დაპყრობის მიუხედავად, ხო, კოლხეთი დარწმუნებული ვარ, მაინც გააგრძელებდა, ასე ვთქვათ, ეკონომიკურად გააგრძელებდა განვითარებას. თუმცა აი ამ მიზეზის გამო მას გამოეცალა ეკონომიკური განვითარების საფუძველი. შემდეგ ალბათ ამან როგორც ახსენე გამოიწვია კულტურული კვდომაც, კულტურული დაცემაც, იზოლაციას გარკვეულწილად და ამ ყველაფერმა ესე იგი მიგვიყვანა იქამდე, რომ კოლხეთის სამეფო გაუქმდა და იქ პირდაპირ კოლხეთში უკვე თავის შვილებს მითრიდატე პონტოელი ნიშნავდა მართველებად და ასე გაგრძელდა ეს ტრადიცია შემდეგ მანამდე, სანამ მითრიდატე პონტოელიც და პონტოს სამეფოს თავის მხრივ არ იქნა დაპყრობილი რომაელთა მიერ. რომაელების შემოსვლამ პონტოში და თქვენ მოგეხსენებათ, ძალიან დიდი წინააღმდეგობა გაუწია მითრიდატე პონტოელმა რომის იმპერიას, დიდხანს ებრძოლა, მაგრამ მაინც დამარცხდა ამ ბრძოლაში და მოგეხსენებათ, ამ დამარცხების შემდეგ იყო სწორედ ის, რომ რომა პირველად დადგა ფეხი შავიზღვისპირეთში და შემდეგ უკვე პირველად დადგა ფეხი კოლხეთში. კოლხეთში ფეხის დადგმით მან პირველად დადგა ფაქტიურად
ფეხი ამ ესე იგი რეგიონში და შესაბამისად უკვე შემოვიდა კავკასიაში. დაიმორჩილა შემდეგ უკვე ახალშექმნილი ამ დროს უკვე ძველი წარწყვის მესამე საუკუნეა მოგხსენებად და უბრალოდ მესამე საუკუნეში უკვე შექმნილია იბერიის სახელმწიფო, ანუ პირველი აღმოსავლური ქართული სახელმწიფო, რომელსაც ეწოდება ქართლი და ძველი ავტორები მას იბერიადაც მოიხსენიებენ და ამ პერიოდიდან უკვე ესე იგი წინ მოდის იბერიული სახელმწიფო. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამის ერთ-ერთი მიზეზი ის, რომ ასე ვთქვათ, გარკვეულ წილაში ესე იგი გასწრება მოხდა, ანუ გაუსტრო, გადაასტრო იბერიამ კოლხეთს, იყო სწორედ ის ფაქტორი, ის ეკონომიკური ფაქტორი, ეკონომიკური კოლაფსი, რომელიც კლიმატური ცვლილებების გამო დაემართა კოლხეთს და განსაკუთრებით მის დაბლობ ტერიტორიებს, რომლებიც იყო ასე ვთქვათ ძირითადი არეალი მიწათმოქმედების და სადაც მარცვლეული კულტურები ძირითადად ითესებოდა და შემდეგ უკვე ეს მარცვლეული კულტურების ამ მარცვლეული კულტურების ასე ვთქვათ იმპორტირება ხდებოდა საზღვარგარეთ და ამავე პერიოდში მეორე მხრივ ხო ქართლის სამეფოში იბერიაში ხდება პირიქით იქ არის ძალიან ნაყოფიერი მიწები სხვადასხვა ეს კლიმატური ცვლილება, ანუ იმ პერიოდის კლიმატი საქართველოსი იყო განსხვავებული, რადიკალურად შეიძლება ითქვას, რადიკალურად განსხვავებული დღევანდელისგან. იქ იყო დაახლოებით სადღაც ტროპიკულის მსგავსი კლიმატი მაგ დროს საქართველოში და სხვანაირად, ანუ შეიძლებოდა მაგალითად ორჯერ მოეყვანათ ხორბლის მოსავალი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამ დროს, ესე იგი, აღმოსავლეთ საქართველოს მიეცა უფრო მეტი გასაქანი, მას ჰქონდა ამ ის გახდა ასე ვთქვათ ერთ-ერთი წარმატებული აგრარული სახელმწიფო, რომელსაც ჰქონდა ბევრი ხორბალი, ბევრი სხვადასხვა ტიპის მარცვლეული და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ну, ეს უკვე ცოტა სხვა საკითხია, სხვა თემაზე გადავდივართ, მაგრამ ჩვენ მოკლედ რეზუმირებას ვახდენთ ამ დღევანდელი ჩვენი გადაცემის იმით, რომ კოლხეთის სამეფოს არსებობის მეორე პერიოდი, რომელიც როგორც აღმოჩნდა, ეს ყოფილა მისი ასე ვთქვათ ბოლო პერიოდი, მთავრდება პონტოელების მიერ კოლხეთის დაპყრობისა და ანექსიით. და ამის შემდეგ უკვე თუ როგორ ვითარდება მოვლენები კოლხეთის ტერიტორიაზე შემდეგ გადაცემაში ვისაუბრებთ. შემდეგ გადაცემაში ასევე ვისაუბრებთ იმ წყაროების შესახებაც, რომელიც როგორც კოლხეთის სამეფოს ახალ პერიოდს, ანუ მეორე პერიოდს შეეხება, ასევე შეეხება ლაზიკის სამეფოს, ანუ ეგრისის სამეფოს პერიოდს. დღეისათვის სულ ეს იყო, მეგობრებო, იმედია მოგეწონათ გადაცემა, თუ კი მოგეწონათ, გთხოვთ გამოიწეროთ არხი და დაალაიქოთ ჩემი ვიდეო, ვინაიდან ეს არის ერთადერთი გზა, რომ არხი გახდეს უფრო წარმატებული და მოახერხოთ არხის განვითარება. არხის განვითარება გვჭირდება იმისთვის, რომ ჩვენ მე ვიცი ძალიან ბევრი თქვენთაგანი მწერს, ძალიან ბევრი მირეკავს და მეუბნება, რომ საჭიროა ამ გადაცემების თარგმნა უცხო ენებზე, პირველ რიგში რუსულად. მეგობრებო, ამასთან დაკავშირებით მინდა გითხრათ, რომ რუსულენოვანი გვერდი შექმნილია უბრალოდ სატესტო რეჟიმში და ასევე შექმნილია ინგლისურენოვანი გვერდიც ასევე სატესტო რეჟიმში. ამ გვერდების ამუშავებას ჭირდება გარკვეული თანხები, მე წუწუნი არ მიყვარს, შესაბამისად ახლა არ დავიწყებ ზოგიერთი იუთუბერივით თქვენგან იმის მოთხოვნას, რომ არიქა ფული ჩამერიცხეთ, არიქა გამომიგზავნეთ. მე ვიცნობ ისეთ ადამიანებსაც, მაგალითად, რომლებმაც არათუ ვიდეო, ისინი არათუ ვიდეოს წერდნენ, არამედ უბრალოდ პატარა, ასე ვთქვათ, სტატიებს წერდნენ, ეგრეთ წოდებულ ბლოგებს აკეთებდნენ და მაგალითად ერთი აკეთებდა რაღაც პატარა სტატიას ერთ-ერთი ცნობილი ქართველის შესახებ და მისი დაახლოებით 1.50 თუ რაღაც რაოდენობის
ფოტო ჩამოტვირთა არქივიდან, არქივში მოგხსენებათ, საქართველოს ეროვნული არქივის ციფრული განყოფილება უფასოა და შეიძლება ნებისმიერი ფოტოს ჩამოტვირთო და აი ამ ოპერაციაში ითხოვდა წინასწარ ფულს დიდი სამბით და გამოდადებული ჰქონდა თავისი ანგარიშის ნომერი და იყო ერთი ამბავში თუ ამას ფულს არ ჩამერიცხავთ ამ სტატიას ვერ დავწერ და ასე შემდეგ ტექსტებით. ეს ყველაფერი სასაცილოა ჩემთვის, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება, რომ მართლა ჭირდება ამ არხების ამუშავებას, მართლა თანხები ჭირდება და ჯერჯერობით ეს თანხები ჩვენ არ გვაქვს. მინდა გითხრა, რომ მუშაობ მარტო, თვით ჩემი ოჯახის წევრებიც კი ვერ იცლიან ჩემს დასახმარებლად, ამიტომ რომ ასეთ პირობებში ძალიან რთულია, ასე ვთქვათ, არხის აწყობა და როგორც ახლა მოგეხსენება, ბევრი შეიძლება გაუკვირდა კიდეც ამ მეორე ნაწილის ჩაწერა, ასე გამიჭიანურ და სწორედ იმ მიზეზის გამო, რომ ვერ ვიცლი უბრალოდ ამ საქმისთვის, ძალიან ბევრი სხვა რაღაცებიც არის, სხვა რაღაც საქმეებიც არის და შესაბამისად თუ ის კონკრეტული ამოცანები არ შევასრულე, ვერ მოხდება ამ გადაცემის და მსგავსი გადაცემების ჩაწერაც. ასე რომ მეგობრებო, თქო დამეხმაროთ იმით მაინც, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი და გახადოთ ჩემი არხი პოპულარული. დიდი მადლობა მომავალ შეხვედრამდე.